აღსანიშნავია, რომ ეს ტურნირი წელს პირველად დაიწყო, მაგრამ ის მიიღებს ყოველწლიურ ხასიათს და ამ ტურნირში ჩაერთვება თითოეული ადმინისტრაციული ერთეულებიდან გუნდები და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ წლიდან წლამდე ის უფრო საინტერესო მეტგუნდიანი გახდება. ამით ჩვენ პოპულარიზაციას უწევთ მთლიანად სპორტს და მათ შორის სპორტის სახეობას ფეხბურთს, რომლის უდიდესი პოტენციალია ჩვენს მუნიციპალიტეტში და ვფიქრობთ, ეს ტურნირი ხელს შეუწყობს ახალგაზრდა პერსპექტიული სპორტსმენების გამოვლენას და მათ განვითარებას. ჩატარდა უმსჯელესი ტურნირი თამაშობენის სახეობებში მატჩი უბნის გუნდებს შორისა და მერიის წარმომადგენლებს. საღამო გამოვიდა ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი საღამო გამოვიდა. იდეაც უშენიერეს და უშენოალესი იდეაა, რომელიც ხედავთ ძალიან კარგად გამოვიდა. გამოვიდა გამარჯვებული, რა თქმა უნდა, წრიული სისტემით. გამოვიდა ეს საწყის გუნდი. გულოცავ ამ გუნდს წარმატებას, შესაბამისი პრიზის დაჯილდოებას და საზეიმო ხასიათი მიეცა ამ ტურნირს, რომელიც ვეთვლი, რომ ესე იგი ძალიან კარგი იყო, იდეაშიც კარგი იყო და იმედია, რომ ესე იგი იგი კიდევ უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და გაგრძელდება და თამაზის სახელის უბრალოდ ახლახან ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ, იმიტომ რომ მართლაც უცხოელესი პიროვნება დავკარგეთ და სამწუხაროდ აქტის წინაშე და რეალობის წინაშე ვგავართ ჩვენ. გულოცავ გამარჯვებულ გუნდს კიდევ ერთხელ. Все, кого вы здесь, потом!